ბოლო პერიოდში მოდაში შემოვიდა ხელოვნური ინტელექტის დახმარებით ლოგოს და ბრენდბუქის შექმნა და ეს ცუდი არ არის, ეს საინტერესო შეიძლება იყოს მცირე ბიუჯეტიანი ან სტარტაპებისთვის, ვისაც არ აქვს დიდი თანხა ვიზუალურ იდენტობაში დასახარჯად. მაგრამ არის ერთი დეტალი და ეს დეტალი არის ინდივიდუალიზმი. კარგ კომერციულ ბრენდბუქს შეგიქმნით AI, თუმცა მან არ იცის თქვენი კომპანიის სპეციფიკა, არ იცის ის ერთადერთი რაც განასხვავებს თქვენს საქმიანობას სხვებისგან და შეგიქმნით სტანდარტულს, რომლის მსგავსი თუ კარგად დაგუგლავთ, შეიძლება იპოვოთ სხვა დასახელებით. ნუ შეიძლება ფერებითაც, მაგრამ იდეა, სტილი და კონცეფცია იქნება იგივე. თუმცა საქმე არც ისე დრამატულად არის, ბაზარზე ჯერ კიდე არსებობენ კომპანიები, რომლებიც ზუსტად აი ამ დეტალებს ითვალისწინებენ, ინდივიდუალურად უდგებიან საქმეს და დაგიმზადებენ მხოლოდ თქვენთვის განკუთვნილ ბრენდბუქს და ვიზუალურ იდენტობას. ალბათ უკვე ხვდებით, რომელ კომპანიაზეც ვსაუბრობ. ამისთვის საჭიროა გადმოხვიდეთ ჩვენს ვებსაიტზე, დაათვალიეროთ ჩვენი ნამუშევრები, გაეცნოთ ჩვენს პირობებს და დაგვიკავშირდეთ. გარანტიას გაძლევთ, რომ მომსახურებით აუცილებლად კმაყოფილი დარჩებით. და რა თქმა უნდა, არ დაგავიწყდეთ ჩვენი სოციალური არხების გამოწერა და ამ ვიდეოს დალაიქება. დიდი მადლობა.